და უჯარქიბუასი აფხაზეთის მხარე წინე გამწვავებული სიტუაცია. უკვე თაკი გოღა ბოი მარა პრინციპის მუნერ სიტუაცია მიღმა ნახვი არძოს გარჩიენა. მოსხუთხია გიღნა ნახვი გიჩქნა. რა თვითონ ხუდა ეჭკოჩ ვორდა თვითონ მაგაზინის თინარე იგივე ვიტკოჩ დაზუ ჟირ მაგაზინ უხუდას. ოდო ქოვარა თეკორე საჭირონდი მდგმა შეიძლება გვერდი ქვიშო ვიდატას. ჩემ ბოი მიოდები. აი ჯანერს მოგადა. ვარანა. უჯერდან ასულდება. ჩქი ხალხზე რომ დას ია. იასორე დიდაშმენია. ორდია. ისინი პატარა პიკეტია, თორე ბაღლა იმ თავში ისინი ხო ყავდეს ცხინვალიდან გამოქცეული ესენი გაზდერები. ეიმებმა რო დაიწყეს სროლა, ერთი საათ ნახევარი არ მეუტოვებიათ. უკვე ჩვენს ხალხს პატრონები აღარ ქონდა, მარტო ერთი პული, ორი პული მოჭი ავიყვანე იმ გორაზე. ეკლესია რო არ. ოდა იქიდან, აი თუ შემოვიდნენ სულ და იმ პატარა გასასვლელში არ გამოატარებდა ეს პულიმეტი, იმიტომ რომ ერთს 400-მდე პატრონი აქვს, დიტირებას კიდევ ერთი 100-მდე ორი დისკით და ბოლო პატრონი ამ მე ავტომატში დავტოვე, ორი გაგალი პატრონა, მეტი კი არა. და თოფიანები იჯდნენ იმის იმებში და ესე. ამის იმედი და იმის ზაურის ცოლი გორში იყო გაქცეული, ზაური ქარელში, მეორე ხაშურში და აი ქალმა შეიგრძნო მაგის დედავადრი როგორ პროსო, იცი, რო გორის მილიციის უფროსი მადგილ რომ მოვიდა, შენი ცოლი იყო ზაურ მოსულიო, ზაური ტანკში იყო კვანტალიანთან გავარდნილი. კაცი არა, კაცებს უთხარი გუშინ. აი დიდი მუხა რო არის და ეს მუგუთი ის ფერმის იგი მოვიდნენ და მე მეუბნებიან ვითომს მე ზეციერი ის ვიყო იმ ძროხას დავაბრუნებდი იმიდან წუნარში გადაყვანეს. 50 ზროხა გარეკესო. წუხელო. აი ფერმიდან. თავენ გარეკილია იქნება. ვისი? თავან გარეკილია. აბა ვინ გარეკავდა კაცო შენ ვინ მოგცემდა მაგას გასარეკას. ოსები მოვიდნენ და გარეკეს. ოსებთან გარეკეს თვითონ ადგენს ღამე და გაატარეს ცხინვალელი ყოფილა კოლმორობის თავმჯდომარე. ის სლავიკა თუ რა ჩათლახი იქ რო ცხოვრობს. წუხელ მივედი სახლში აღარ იყო. 5 საათზე მივედი აღარ იყო, საღამოს მივედი არ არის მითხრა იმ ხალმა. რომელი? ნივა როყა. სლავიკა თუ რა ქვია იმას? გამგე. ხო. სლავიკა ქვია თუ რუსის. არა ვიტია. არა ვიტია არა. სლავიკა ქვია კაცო ეგ მარჯვენა მხარეს ცხოვრობს იქიდან მარცხენას იქიდან აქეთ რომ მოდიოდა. აგური სახლი უნდა. ის გამოვიყვანე რაც დარჩენია მან არ. ვასია ეს. ხო ვასია რუსის სახე სლავიკა მეთქი მაგის პატრონიც. აი ესეთი რაღაცა ეხლა თქვეს. აბა რას იზამდო კომნორობის თავმჯდომარე ოსი არისო ცხინვალი და ცოტა. რა ჩვენ მანქანა იგი? ვინა იგი? ჰა? ვინა იგი? ვინა? ზაურაც მან იქნება მაშინ. გოგო უჯა. გოგო უჯა. არა მაგარი. ვინა? ვინ? მე და დოლიავებით. ბატონო გზა უნდა ეგ დედა გაუხტავათ, ხო ჩემი ხალხი გზაზე ჩამოვსვი და გაუყვანე ქარელის იმამდე. სავამტყოფოში. ხო, მუღუთელებს. პროკურორის იმას თუ გამომძიებელი რო არის კაცი. მუღუთელი, ხო, ურუზმაგარი. ხო, იმას. თავისი და დედამისი. სიძესთან ჩაუყვანე იქ აგა ეს იმას ქარელს რო გაცდები მარცხნივაა შესახვევი. რა ქვია მაგ სოფელს? რუისი კი არა. ურმის. ბებნის იქ ურმის. ხო, ურმისში და ცხოვრებანა მაგის სიძე და იქ მიუყვანე. აბა, როგორ გადავიხადო ქართველებო თქვენი პატივცემა თავში ისე გონა ფულის გულის ვინ წავიყვანე თუ რაღაცას მიყიდი ალბათ რა ვიცი რა ქონდა ამოიღო ერთი 15 მანეთ იქნებოდა თუ 20 და გამომართვი მეთქა რა შვები ხარ. მეორე დღეს მოვიდა და ის ქმარი რომ მოვდიოთ მეთქა ის შვილი. როგორაა დედა შენ მეთქი გაიგე რამე და არა აბა რას გავიგებდი ჩემი სიძე აქეთ არ ჩამოსულა და მე იქით აღარ მინდა წასვლაო და სიგარეტი მიყიდეო და სამ მანეთიანს მაძლევდა მეთქა. აბა ეხლა გადადის ბიჭი სად არის? ცხინვალში იბრძვის ეს. ვინა? აი დედა რო გადაუყვან. აქ არის კაცო ამ და გო ერთი სამი დღის უკან ვხედავ. აქ არის ერთი ის არის აქ აი. აი ესე და ვანიას ბიჭი. ჩვენ იმასავით ველოლიებებით ამებს და აღარ გვინდა ვითომს ყველა ვთვლით აი ხვალ თუ ზეგ რა ვიცი მართლა ხო აღარ აგრძნობთ რომ ოსები გაიმარჯვებენ ამ იმაში და ისე ვიბატონებენ ისინი ამას ხო აღარ ფიქრობთ? ეგ არ იქნება, არავის არ იქნება. აი მაშინ აი ამ ხორებს რატო უყურებთ ესე? აი ძროხას რატო ვატანებთ? პიკეტზე რო გამოდიან ხამე ყველა მანქანა გააპარეს იცი? წყნარ ბევრს ხო ყავდა რამდენს ყავდა მანქანები? არც ერთს არ უდგას გარაჟში, არც ექიმს, არც იმას, ყველა მწყნარ და გაიტანა და გაიყვანა ყველაფერი. რაც გასაყვანი ყავდა მაგის მოხუცი დედა აბა რაში გვინდა ჩვენ და ან და იგი. მე პატიოსანი ოსი ვარ დგას ეს. მე უთქვენოთ მაგაც მაგნებს ვერაფერს ვერ უთქვენოთ იმიტომ რომ ორი ხარ. თქვენ ხართ აქაური მაცხოვრებელი. მე რო ვნახო თოფიან ადგილში მაშინ გავაგორებ, მაგრამ უთობო. თქვენ თუ არ იტყვი და თქვენ თუ არ მეტყვი რომელია მართლა ის ექსტრემისტია თუ მამაძაღლი და ჯანდაბა, თქვენ გაიძახით ჩემთვის პატიოსანი ოსი არ არსებობს. თქვენ და პატიოსანი. მაგაზე პატიოსნობა ლაპარაკი ჯერ მეტია, პატიოსნობაზე ლაპარაკი აღარ არის, ეგერ მიზნებში მტრები იყვნენ მტრებად დარჩნენ ისევ. ო და ამას, აი ამას რო ნამდვილად გულში გაიგებთ რომ ოსთან უკვე საჭმელზე ჯდომა კი არა, ავტობუსის ჯდომაც ზედმეტია. აი მაშინ ისინი ესე თავისუფლად, აი თავიანთ შვილებს მამა რო შეიგრძნობს რომ მე ჩამომახჩობენ და ან და სახლს დამიწვავენო, იგი თავის შვილს ეტყვის შვილო, მე შენ გაგზარდე იმისთვის კი არა, მე შენს გულისთვის რომ მომკლავ. აი ამას ის გრძნობს რომ მაგას არც კლავთ, არც ვართმევთ რამეს, არც სახლს დაუწვავთ, როგორც აქეთ გვიწვავთ. ისე, გადაგიკეტავ გორას. არ არიან ეს და დაყევით თქვენ მაშინ. ხო შეგიძლია კაცო ეს თოფსად შეინახავს ეს კაცი, ან და კრავოტის ქვეშ, ან და კრიშაში, ან და ნახშირში სადღაც თოვლში გაგდებული. აი დაჩხრიგეთ ყველა. ოღონდ ისე კი არა მერე რო თქვათ, რო რაღაცა, აი ქართველებმაო ისეო, გაქურდეს, გაძარცვეს. მე კი ძმაო ავიღე, აი ეს 20 სახლიდან წამოვიღე, ერთი ეს რომ მახვია და ერთი ბუშლადი და დასველ და ეს ბუშლადი გადავაგდე. აი ესა და ესა მაქვს წამოღებული 20 სახლიდან. იმიტომ რომ ამის საკიდელად აღარ მცალია, თორე კიდევ ვიყიდით ბუშლადს. გააჩერეს მანქანა პიკეტის ბიჭებმა და დილით საღამე ხო ვერ ნახეს ეს სისხლი რომ გაჩერდეს მანქანა ერა. ჩვენ ავართო ქართველები იცნეს გაუშვეს. ნახე დილათი იმ ადგილას სადაც გაჩერდა დანგრეული სისხლი იყო. ის ადამიანის კიდე საქონლის სისხლი იყო. მეორე დღეს კიდე გაუმეორებიათ და რა ვიცი. ჩვენაო ისა გვაქვს ექიმის ცნობაო და უნდა გავყიდოთ ბაზარზეო. და ისე აქაური საქონლელი და აქაური არ იყო. აგერ მაღლა ნული რო არის იმათ ხალხზე რო დგას, კლავენ ქართველების საქონელს და მიაქვთ. უბიათ. ეს ვია და იმიტომ ყიდიან მაგ ფუსით. ქართველის გამოსაცვლებია და სხვა ერის. აი ჯიბეს ისკე იმ ხალხსა რო არა მაშინ იყო ეს დრო ხედავ კაცო. ჯიბეს ისკელებენ ხვალდაზე ისე ვიყიდიან რო ისა ყოფილიყო მაგალითად ადამიანის ისა რაღაცა ხო ან შემოგჩივლებდნენ კაცო ერთი მეორე ქართველებს და მაგრამ ის იყო საქონელი სისხლი. შემოგჩივლეს 4 გააჩერეს დატოვეს 4 ძროხა ხო დაიკარგა. მაღლა ნულის იმაში. მოვიდა და საურის აღარა ხო შეუჩერე წაიყვანა ამ ყოფი მანქანით მიიყვანა პატივისა მოიყვანა დაგეხედა მაინც რა საჭიროებია რა არ იშლია და მტერი მუდამ მტერი იქნება. ჩემთან მოვიდა ეს. მაგას საქმე წამიყვანა დედაჩემიო. ხოლო მე ჩემთან მე წავიყვანა აი ამ რაფით წავიყვანა. ისინი ჩვენსაც წაიყვანენ რა თუ არ წაიყვანენ. ჩვენ წაიყვანენ კი არა ცაში ჩააგდეთ. რომელი ერთი წაიყვანენ რა წაიყვანენ. შენი ისინი ჩვენსაც წაიყვანენ. არ უნდა წაიყვანენ. აი ხო თქვენ ყველა იცნობდით იქ მაღლა სოფელში რო 13 წლის ბავშვი რო გაუპატო მამამ რო თავი ჩამოიხშო. ხო გაიგე? ხეითში იყო. ხეითში. კერავი კაცი რომელიც მთელი თავი ცხოვრება შარვლებს უკერავდა ამ ღორებს და იმას კასტუმს. მიუვარდნენ სახლში 13 წლის ბავშვი. მამის წინ ბოდიში ამსლაზე იხმარეს და თავი რო ვეღარაფერს მოამბა და როცა ხელი შეიხსნა საძღალმა კაცმა სიმწარისგან თავი ჩამოიხშო. მერე დედამაც თავი ჩამოიხშო. აბა დედამაც დაიბადა. აბა რა ექნა რო ვერ დაიცვა თავისი გაზრდილი შვილი რო ესეთი ღორობა უქნეს ადგა და აი ეს ქართველი კაცი ქართველ კაცს უქნეს ეგ თორე თურქისთვის კი არა ვინ და აი ამ ღორებმა ოსებ. ჩვენ და კიდე რას გაცვარი და მაინც არა გვიყვება და მაინც ჩვენ კიდე რაც შეგვიძლია გავაკეთოთ კაცო აღარ დაიჭერდა ისავ ვერ შემსწრევა არ მაგისი აი დვალელები ავტობუსში ტახტის ძირთან რო გააჩერეს ერთ-ერთი დვალელი იყო არ მინდა ეხლა დავასახელო და ქალს ეუბნებიან კაცო ჩამოდიო კაროჩე რატო არ დაასახელო თქვი რა იმიტომ რომ კრებას დავასახელო კაცი კაცს საქმეს არ ვამბობ ჩამოდიო დაბლავ მერე ის გამოიხა ეხა ჩამოვლე ავტობუსზე სვამენ ჩვენი ხალხი და გაუშვი და წავიდეს აბა სად უნდა წავიდეს ჩემი ნაცავიაო და მერე იმას მოკვდეს ხეთ ჩამოეთერი შენ სადაბლო შენს დაბლა ჩამოდი შენ ნაცავი და ის იმას ესავს უნდა მოუყვან კარგი საგ რომ ხო ხედა რა უბედურობა კი ნაცავი და კაცო ის არ გამოდგა იმ ნაცავი და აქეთ წავიდა ფეხთა და ის მოვიდა და დაждდა სახლში მაგაზე და მაგაზე მოსვენება აღარ არის აი უფეთურობა რა ეგ არის იმიტომ მაკეთებენ ქართველი კაცი არ გვიმეტებს ჩვენობა არ გვიმეტებენ მაინც და კიდევ აკეთებენ ზედ მეცნიერებს რიგეცა ხო ცამენი ეგ ჩვენ ვარ გაჩერებული აგერა მუგუძე გვერდზე ვართ აი ჩვენ ადგილე ჩვენ გადამულები ერთით მეორე მეზობლობი რეკანს ვინმე იქედან ეუბნება აქ მიცხოვრებო ეროვნება ეხლა მაგალითად ისინი ჩვენ ადგილას ეუბნება ვინმე იკაცო უფლებები მაგათ ისეთ საქმე 10 მეტრში ვცხოვრობ ჩვენ 10 მეტრში ვცხოვრობ მაგაზე წინ ვაყენებთ კაცო ქართველი კაცო სტუმართმოყვარული არის და ვიძახით და მაინც სტუმართმოყვარობას ვაკეთებთ და ესენი არიან თქვენი მოსისხლე სტუმართმოყვარობას ვაკეთებთ ჩვენ ჩვენ მიწაზე ცხოვრობენ მეტ პატივსაცემად არა თქვა არ ვარ სხვა ეტყი იმიტომ ვაკეთებენ ეგრე ზედა გვდგებიან შიგნით მოაწესრიგეთ აქ შინა ჩვენ ტყის ამბავზე ჩვენ წავალთ თქვენ შიგნით მოაწესრიგეთ აი ის ხორცის ამბავი, ძროხების ამბავი, რძის ამბავი, ყველის ამბავი რო გრება იქნება დღესა და გადაწყდება რა ვიცი. მოაწესრიგოთ ეს ამბავი. როგორ რაც იქნება არ ვიცი. აგაჯუნაცია ზათუ. Bien. Bien, ბაჭო. იმან? ხო. მამუგა ეჯდოთ ხო აშო მოლეონასო მაქვს კი ბარა ოჭმარეს გეთოსხაბე დიდოთის მოუჯინათ მაგი კიაზო მითოხედე. ჟო კიაზო მითოხედე. ო სორე კიაზო ხო ჟო კიაზო კიდე თუ არა სალადე დაწო მე კი რა უნდა დაწო ავტომატი მე კიაზო ზაიზიმონი მოდი მუშა ახელო არ ვიცი იქ იქნება გამომარჯვე. აზი უჩქუნა მისვედა მემენები. აზი არა ხოშე. ჭორე. გია მოდი ჭორე. მამუგა მამუგა გუგუ ძინავს უკეთარია ფინალს ოპერაციებია და მომენენია და ჭორე მამუგა ნაცკიმდა. Минимальный.